წინა ვიდეოში რა გავაკეთეთ? ავაგეთ გრაფიკი, რომელიც, ნუ, საუბარი იყო ზღრული პროდუქტის ღირებულებაზე და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად რაც დავასკვენით ბოლოს, იყო რომ ეს გრაფიკი არის ამ ფირმისთვის მოთხოვნის მრუდის შესაბამისი გრაფიკი. ოღონდ როცა განვიხილავთ შრომით ბაზარს, ანუ შრომითი ბაზრის კონტექსტში, ანუ სადაც ეს ფირმა თვითონ ყიდულობს ამ შრომით ბაზარში არის მყიდველი და ამიტომ მის მოთხოვნის გრაფიკზე არის საუბარი. და ვახსენეთ, რომ შეგვიძლია სხვა, თუ ვიცით სხვა ფირმების მოთხოვნის მრუდები, ეს მრუდები შევაჯამოთ და გავიგოთ ზოგადად შრომით ბაზარზე როგორ გამოიყურება მოთხოვნის მრუდი. და ეგ ცოტა ბუნდოვანი ნათქვამი არის, ამიტომ მოდი ავიღოთ ორი სხვადასხვა ფირმა, ნახოთ მაგათი მოთხოვნის მრუდები როგორ გამოიყურება და შევაჯამოთ და ნახოთ ეგ როგორ ხდება. ესე იგი, გვაქვს თქვათ რაღაც ფირმა 1, ეს იყოს ფირმა 1 და ქვემოთ გვქონდეს რაოდენობა და აქეთ გვქონდეს ფასი. ძალიან ბუნდოვანად დავწერ, ახლა დიდად არ დავიწყებ კონკრეტული მაგალითების მოფიქრებას. უბრალოდ ძალიან ზოგად სიდიდეებზე ვიფიქროთ. ესე იგი, ეს არის 5, ეს არის 10, ესეც არის 5, ესეც არის 10. და ვთქვათ, ვიცით, რომ ამ ფირმისთვის მოთხოვნის მრუდი არის შემდეგნაირი. უბრალოდ ამ წერტილებზე შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ თუ ფასი არის 10, რაზეც არ უნდა იყოს საუბარი, შეიძლება იყოს მაგალითად 10 ლარი საათში. Ну, რა თქმა უნდა, სიგიჟე ფასია ეგ, მაგრამ, ну, წარმოსახვით მაგალითია მაინც. მაშინ ეგ ძალიან ძვირია ხელფასისთვის და ამიტომ საერთოდ 0 არის მოთხოვნა ადამიანების რაოდენობაზე. სხვადასხვაგვარად ყურადღება მივაქციოთ იმას, რომ ცოტა უცნაური არის, ხო, მოთხოვნის მრუდზე რომ საუბრობთ, ფასი არის Y ღერძზე და რაოდენობა არის X ღერძზე და თად მიჩეული ხანდახან არ ვართ მაგას. და შეკრებაც ცოტა არაინტუიტიური იქნება თავიდან, მაგრამ რეალურად არაფერი განსაკუთრებული. და თქვათ, თუ საერთოდ უფასოა, მაშინ 10 ადამიანზე არის მოთხოვნა. Ну, რა თქმა უნდა, შეიძლება ადამიანებზე არ იყოს საუბარი და ზოგადად შრომით ბაზარზე არ იყოს, მაგრამ ბარემ რადგან მანდვარ სამ ვიდეოში. და თქვათ, ერთი წერტილიც ავიღოთ, რომ თუ 5 ლარი არის ფასი, მაშინ 5 ადამიანზე არის მოთხოვნა. Ну, აი ეს წერტილიც ეკუთვნის ამ გრაფიკს. და მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ფირმის მოთხოვნის გრაფიკი გამოიყურება რაღაც ასე. Ну, ნაკლებად დახვეული არის თუ რაღაც, ანუ ესე ჯობია. და ახლა ვიღოთ მეორე ფირმა, ესე იგი, აქეთ იყოს ფირმა ნომერი 2. და ვთქვათ, მოდი ამას ცოტა ქვემოთ ჩამოვწერ. მომავალში დავინახოთ, რაში გამოგვადგება ეგ, მაგრამ ოდნავ ქვემოთ იყოს. და ახლა მეორე ფირმა ავიღოთ და მეორე ფირმის მოთხოვნის გრაფიკი ცოტა სხვანაირი გავაკეთოთ. ესე იგი, აქეთ არის ფასი, აქეთ არის რაოდენობა. და ახლა ვნახოთ, ესე იგი 5 არის აქ, 10 არის აქ და 15 იყოს აქ. და აქეთ გვაქვს ისევ 5 ცოტა უფრო მარჯვნივად და აქეთ 10. ახლა ნახოთ ამ შემთხვევაში რანაირი გრაფიკი გვაქვს. თქვათ, როცა 15 არის, ანუ ხო არ დამიწერია პრინციპში, ეს არის 5, ეს არის 10, ეს არის 15 და აქეთ 5 და 10. და როცა 15 არის, 15 ლარი საათში, ან რაც იქნება ფასი, მაშინ მოთხოვნა საერთოდ არაა. შემდეგ, როცა 0 არის ფასი, მაშინ ამ კომპანიას რეალურად აქვს მოთხოვნა 6 ადამიანზე. ანუ სხვანაირი არის ცოტა, ხო? და კიდე ერთი ორი წერტილი მიუთითოთ. მიუთითოთ მაგალითად, რომ როცა ფასი არის 10, მოთხოვნა არის თქვა 2, ესე იგი, აქ გვექნება სადღაც 2 და მაშინ ასეთ წერტილს ავიღებთ. აცა ესე. და თქვათ, როცა ფასი არის 5, მოთხოვნა იყოს 4. ან მოთხოვნას რომ ვიზახი ისე უცნაური არის, ანუ რაოდენობებს უნდა ვიზახდე, ხო? ანუ მოთხოვნა რაოდენობაზე ეგ იგულისხმება, ანუ რამდენ ადამიანზე არის მოთხოვნა, მაგას გულისხმობ. და ხო, აქამდე ნეტა მთელი ვიდეო მოთხოვნას ვიზახდი ყოველ ჯერზე, ანუ რაოდენობა მინდოდა მეთქვა, მაგრამ ანუ მოთხოვნა რაღაც რაოდენობაზე, ხო? მაგიტომ არის მოთხოვნის მრუდი ეს. და მაშინ როგორ გამოიყურება ამისი მრუდი? ამის მრუდი იქნება ესეთი ტიპი დაახლოებით. რაღაც ასე. ახლა როგორ შეგვიძლია აუდგეთ და ეს ორი მრუდი შევკრიბოთ? თუ შეგიკრებიათ ფუნქციები, მაშინ დაახლოებით იგივე რაღაცას ვაკეთებთ, ოღონდ ნაცვლად იმისა, რომ ვერტიკალურად დავამოტოთ ერთმანეთს, ჰორიზონტალურად უყურებთ მნიშვნელობებს. და ახლავე დავინახავთ რა იგულისხმება ამაში. Ну, პირველ რიგში მოდი ისო გრაფიკი გავაკეთოთ. რაღაც აი ასე. ესეთი გრაფიკი.
ვისაც ეს გაწუხებთ, აი მოვაშორე. აი ესე. Да, ну, ისე დავაწეროთ, რომ აქეთ არის რაოდენობა, აქეთ არის ფასი. Да ისე აღვნიშნოთ შესაბამისად. ესეი აქ არის 5, აქ არის 10, აქ არის 15, მნიშვნელოვანია რომ დაახლოებით დაემთხვეს ეგენი, ესე გასწრივ დაემთხვეს, რომ წესიერად დავაგვექვათ 5, 10 და სადღაც აქინოთ 15. დავაწეროთ ამათაც. როგორ მაინტერესებს რამდენი ადამიანი ახვევს ასეთ დროს და რამდენი ადამიანი უსმენს მაინც ბოლომდე. Да ახლა ნახოთ, ну დავიწყოთ 15. 15 როცა არის ფასი, მაშინ უბრალოდ 0-ია მოთხოვნა, ანუ შეგვიძლია მოვნიშნოთ აქ 0. აი ესე. მაგრამ საინტერესოა, რომ როცა 10 არის ფასი, ერთი ფირმისთვის ისევ 0-ია მოთხოვნილი რაოდენობა მუშახელის, რადგან შრომით ბაზარზე ვსაუბრობთ. მაგრამ მეორესთვის არის 2. ასე რომ შეგვიძლია აქ მოვნიშნოთ 2, ანუ ესე იგი აქ გვექნება 2 და აი აქ გვექნება შესაბამისი წერტილი, ხო? შემდეგ 5-ის შემთხვევაში, ანუ როცა ფასი არის 5, პირველი ფირმის შესაბამისი რაოდენობა არის 5, მეორესი არის 4. ესე იგი ჯამში გამოვა 9. ანუ სადღაც აი აქ ვართ. ესე იგი ვართ სადღაც აი აქ. და ბოლოს, როცა 0 არის ფასი, 1-ის არის 10, მეორესი არის 6, ანუ გვექნება 16, აი სადღაც აქ. და ახლა რა გამოვიდა? გამოვიდა რომ თავიდან, ნუ საერთოდ 10-დან ზემოთ ლაპარაკი ზედმეტია პირველ ფირმაზე, ხო? ანუ 10-ზე უკვე აღარ აქვს რაოდენობა, ანუ აღარ აქვს მოთხოვნა არანაირ რაოდენობაზე, მაგრამ მეორე ფირმას აქვს. და შეგვიძლია პირდაპირ ეს მეორე ფირმის გრაფიკი შეუსაბამოთ ამას, მეორე ფირმის მრუდი, უბრალოდ. და მან, ანუ 10-დან დაწყებული უკვე ორივე ფირმის კონტრიბუცია არის აქ და მართლაც ცოტა იცვლება მოთხოვნის მრუდი და გამოიყურება უკვე აი ასე. ესე იგი, მივიღეთ აი ესეთი კომბინირებული მოთხოვნის მრუდი და თუ მხოლოდ ეს ორი ფირმაა ბაზარზე, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთლიანი ბაზრის შესაბამისი მოთხოვნის მრუდი არის აი ასეთი. რაც ისევ, ანუ ცოტათი დამაბნეველი შეიძლება არის, იმიტომ რომ მიჩვეული ვართ, რომ დავუმატოთ ვერტიკალურად ერთმანეთს ფუნქციები, მაგრამ ასეთ დროს ვიყენებთ ასეთ გრაფიკებს, სადაც ფასი არის Y ღერძზე გადაზომილი და ამიტომ რეალურად რისი შეკრებაც გვინდა, კერძოდ რაოდენობების, არის ჰორიზონტალურად, ხო? ანუ 5, 10, 2, 4 ასე შემდეგ. და ამიტომ ჰორიზონტალურად ვამატებთ ამათ ერთმანეთს და საბოლოოდ ვიღებთ აი ასეთ შედეგს, რომ ეს არის მოთხოვნის მრუდი ამ ბაზრისთვის.